Sapel წარეთელში სარკინიგზო ხაზის ქვემოთ განთავსებული გასასვლელი ხიდის ერთი ნაწილი დაზიანდა და ჩაინგრა. Მოსახლეობის თქმით აღნიშნული ხიდი სოფელს მაგისტრალურ გზასთან აკავშირებს. Ასევე გამოიყენება პირუტყვის გადასარეკადაც. Ხიდის ერთი ნაწილი რამდენიმე დღის წინ სოფლის რწმუნებულმა ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად აღადგინა, მაგრამ რეაბილიტირებას გადასასვლელის მეორე ნაწილიც საჭიროებს. Შალვა კუპრაშვილის თქმით პრობლემის აღმოფხვრას ის რამდენიმე დღეში მოახერხებს. I'm a student, just must have Loba. It's what she will do. Unlike this, you know, I'm not sure what to much as I say. I saw it a pillar of a chowder in the Paraskers. Moments of this information, Mogasin of Quiras, Dagazalo, and Zit Gamma got home in the Swallow. The Shabbat swear, I would get this pillar. But Gramechla, a good chance, Meore, Pilla, Kaibzarada. Albat uaqluvs dreebshi sheoketet magasits. Gzaze gazapkhulze memgveni moukhreshat da sheoketet. Marneulis mtavar khits Durmishkhan Maghalashvilis sakhelobis barelyefi kulavamshvelebs. Barelyefis aghdgena adgilobrivi titvartvelobis tsarmomadgelebma ramdenime kwiris tsin gadaqvites, kholo mokhalakheebis siakhles kmaqopilebit chekhvnen. Და აღნიშნეს, რომ მსგავსი ადამიანების სახელი საზოგადოებას მუდამ უნდა ახსოვდეს. Მე დიდძველი მარნეულელი ვარ, აქ დაბადებული გაზრდილი და როგორც მამაჩემიდან, დედაჩემიდან და მე თვითონ მახსოვს, ეს პიროვნება იყო რაიკომის პირველი მდივანი. Ამის გარდა ამ რაიონში საერთოდ არავის არაფერი არ გაუკეთებია. Პარკი ზევითა, ქვევითა, პარკი ხიდი, ყველაფერი ამის გაკეთებულია. Და ერთხელ როცა ეს გადმოაგდეს წინა ხელისუფლების დროს, ხო, აი ბიჭები და ჩვენ ვასწორებდი თამაშა, გვინდოდა რომ მოგეწესრიგებინა, მაგრამ ჩვენ ძალა არ შეგვიძლია. გამართლებულია და კარგია. ეს კარგი მაგალითია არა მარტო ქართველი, არამედ აზერბაიჯანელი და ყველა ერის მაცხოვრებელი ახალგაზრდობისათვის. აქ მარნეულში გააკეთებ რამეს დაფასდეთ. ძალიან კარგია რომ ბარელიეფი ისევ აღადგინეს. Მე პირადად არ ვიცოდი ვინ გააკეთა ეს ხიდი. ასეთ ადამიანებს ყველა უნდა იცნობდეს. საქართველოს რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაციის წევრებმა პროექტ მრავალკუთხედში მონაწილე რეგიონალური მედია საშუალებების წარმომადგენლები დააჯილდოვეს. მაუწყებელთა ასოციაციის გადაწყვეტილებით დიპლომი და საჩუქარი სხვა ტელევიზიებთან ერთად მარნეული TV-საც გადაეცა. ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, პროექტი მიმდინარე წელსაც გაგრძელდება და რეგიონები მაშინება სურვილის მიხედვით იქნებიან ჩართულნი. Რაღაცნაირად მოგზარა ეს თემა ერთობლივად გავაკეთეთ ჩვენ. ასე რომ მოგზარის ამსახურებით გამოდის ყოველთვის ძალიან კარგი პროდუქტი. ჩვენ დღეს დავაჯილდოვეთ რამდენიმე საუკეთესო რეპორტაჟი, რომელიც ერთი წლის განმავლობაში ირჩეოდა მონიტორინგის შედეგად. ეს არის ძალიან კომპეტენტური და დამოუკიდებელი ჟიურის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ამიტომ თითოეულს, ვინც მიიღო დღეს დიპლომი და პრიზი, აბსოლუტურად იმსახურებდა თითოეული და მინდა ყველას მივულოცო ეს გამარჯვება, ეს დამსახურება და იმედი მაქვს, რომ უკეთესი რეპორტაჟები გვექნება ისე მრავალ კუთხეში მომდევნო და მომდევნო წელს. Რეგიონში განსახორციებელი პროექტებისათვის 180 მილიონ ლარზე მეტი გამოიყოფა. საქართველოს მთავრობამ 2014 წლისთვის დასაფინანსებელი პროექტები დაამტკიცა. გზის საფარის მოწესრიგება, წყალმომარაგებისა და საკანალიზაციო სისტემების გამართვა, საბავშვო ბაღებისა და სხვა შენობების რეაბილიტაცია. დავით ნარმანიამ ის პრიორიტეტები გამოყო, რომელთა განხორციელებაც რეგიონებში მიმდინარე წელს იგეგმება. მინისტრის თქმით, პირველ ეტაპზე 430 პროექტია დამტკიცებული. აღნიშნულ პროექტებს მუნიციპალიტეტები და გუბერნატორები შეიმუშავებენ. ასევე თავადვე განსაზღვრავენ პრიორიტეტებს. დაფინანსება კი სახელმწიფო ბიუჯეტიდან მოხდება. 2014 წელს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან მინიმუმ 180 მილიონი ლარი გამოიყოფა სხვადასხვა პროექტებისა და პროგრამებისთვის. ჯამში 250 მილიონი ლარია დამტკიცებული ბიუჯეტით ამ ფონდისთვის, მაგრამ ამ ფონდიდან სტიქიების დაფინანსებაზე და პრევენციაზე თანხებიც გამოიყოფა. აქედან გამომდინარე, ბოლომდე ამ 250 მილიონი ამ ფონდს არ ხარჯავთ უშუალოდ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე. შემდგომ უკვე წლის მეორე ნახევარში სტიქიაზე დახარჯული თანხების მოცულობიდან გამომდინარე, თუ თანხა დაგვრჩება, დამატებით ასევე სხვა პროექტებს უფინანსებთ ადგილობრივ თვითმართველობებს. მანამდე მინდა ვისაუბრო
2014 წლის პრიორიტეტებზე, ანუ ყველაზე მეტად რა კატეგორიის პროექტები შემოვიდა. პირველ რიგში ეს არის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან დაკავშირებული პროექტები. შარშანაც ნომერ პირველი პრიორიტეტი იყო რეგიონებში ქსების მოწესრიგება და ეს პრიორიტეტი არის უცვლელი. Მეორე წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგება, ესეც ნომერ მეორე პრიორიტეტი იყო გასულ წელს და 2014 წელსაც ეს პრიორიტეტი არის უცვლელი. Მესამე პრიორიტეტად წამოიწია საბავშვო ბაღების მოწესრიგება. ეს მესამე პრიორიტეტი არ იყო გასულ წელს, წელს პრიორიტეტულია. Epidemic subtrair subs radgan carbabi janda to samistro shesabamis samsahuris mir, Kurashi orgert, disinfectia the provinciuli samushao bitardeba. Escans had a bed out in Armenia Musak Karotak, Arabshi Arsabund Gomareo Bazagag eta. Minister Uradrebak, Arabshi Gardasil or Adamian Zetskama Hulada, Agnish Naromati Gardasoleba, Champtolobism to Gomareo Bisada, Arak, Arabshi Arsabuli, Pirobebiti Ogamotoli. Shekhsenab Tom Ramden Metris in Gorsa that Pilishi, Usak Arabisatuska at a book Arabshi, Ori Adamiani Gardaitola. Gardasolebis used Mises expertise at that gains. Eroshi Unda it was his strong train. Რამდენიმე კომისიის ხომა გავმართეთ ბოლო ორი თვის განმავლობაში მას მერე რაც გავაკეთეთ ეს კარვები და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება დაიწყეთ და თითოეული თქვენთაგანი ესწრებოდით პერიოდულად ამ ხომებს სადაც ჩვენ ყოველ ხომაზე დამატებით პირობების გაუმჯობესებასთან დაკავშირებული საკითხები შემოქონდა ამიტომ დღითი დღე იქ პირობები უმჯობესდებოდა და ასე ვთქვათ, პირობები არ გაუარესებულა და ცუდი პირობებით არ არის გამოწვეული ის, რომ ორი ადამიანი გარდაიცვალა. Უბრალოდ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო ძალიან მძიმე და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ეს არის მათი მდგომარეობიდან გამომდინარე ბუნებრივი სიკვდილი. Რაც შეეხება ეპიდემიასთან დაკავშირებულ საკითხებს, კვირაში ორჯერ იქ ტარდება შესაბამისი დეზინფექცია და ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით პრევენციული სამუშაოები ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურების მიერ, ამიტომ ეპიდემიის გავრცელების საფრთხე არ არსებობს, თუმცა ამ ტერიტორიიდან კარვების გადატანასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება ჩვენ მთავრობის არ აქვს რაღაც კომისიის ბოლოს ხდომაზე მივიღეთ, იმიტომ რომ იქ კეთდება, ანუ ეს ტერიტორია რაც არის გამოყოფილი საკმარისი არ არის იმისათვის, რომ სრულად მოვემსახუროთ ყველა სახის სერვისით 200 ადამიანს, ამიტომ უფრო დიდ ტერიტორიას ვიღებთ და ისე ტერიტორიას ვიღებთ, სადაც გაზაფხულზე დავიწყებთ უფრო სტაციონარული თავშესაფრის მშენებლობას.